მარი, მოგესალმები. ალექსანდრე, მოგესალმები. გაიცანი მარი არის ჩემი მოადგილე და ჩვენ ესეთი რამე გადავწყვიტეთ მარი. მთელი ჩემი ცხოვრება ქველმოქმედებას ვაკეთებდი და ეს ქველმოქმედება იყო სახელმწიფოზე. იმდენ ვინმეს დავხმარები ვარ ამ სახელმწიფოს და მაღალ ჩინოსნებს, ჩათვალე 99%-მა მე ეს არ დამიფასა. და ეს არის ძალიან დიდი თანხები, რომ ვერც წარმოგიდგენიათ ისეთი თანხებია და ჩემ ცხოვრებაში თუ რამე შესტომა დამიშვია, თურმე ეს ყოფილა ყველაზე დიდი შესტომა. ახლა მივიღე გადაწყვეტილება და მე ეს გადაწყვეტილება ალექსანდრემ მიმაღებია რატომ? ჩვენი ერთ დღეს მოვიდა და ჩვენთან ძმაკაცობა მინდაო. და ჩვენ დავძმაკაცდით. აი. და მას ვაჩუქე საათი, რომელიც საათივით მუშაობს, ხო? ძალიან კარგი და თუ ჩვენ რამე საშუალება გვექნება, ალექსანდრეს დავეხმარებით. ყოველთვის ყველა ჩვენ სუფრაზე იქნება, ვიძმაკაცებთ, ვიმეგობრებთ და ყველანაირად ხელს შევუწყობთ, რომ ის ფეხზე დადგეს. გაიხარეთ, მადლობა. ახლა დღეს მარი ვაცხადებ, რომ ალექსანდრეს ნაირად ბევრი ბიჭები და გოგოები არიან საქართველოში. მე ძალიან ბევრს დავეხმარე. სადაც ვიყავი ის 6 წელი, იქიდანაც ვეხმარებოდი, მაგრამ ვეხმარებოდი და ვიზუალურად არავის არ ვიცნობ. მე მინდა დავეხმარო ყველას, ვიზედაც შემეძლება, ალექსანდრესთან ვიძმაკაცებ, ჩამოვაყალიბებთ ახალგაზრდებს, რომლებიც ვერ გადაადგილდებიან და ჩვენი გუნდი ალექსანდრეს პატიჟებს კვირას ერთ-ერთ საუკეთესო რესტორანში გვაქვს ჩვენ სუფრა, არ გაგვიკეთებია საახალწლო სუფრა, ბევრი რაღაც კორპორატიული საღამო არ გაგვიკეთებია. ამას გავალებ შენ მარი, რომ ალექსანდრე ოფიციალურად აპატიჟო და საქართველოში არა აქვს მნიშვნელობა რომელი კუთხე იქნება. ნებისმიერი ადამიანი, ახალგაზრდები, გოგო, ბიჭი, რომელიც ვერ გადაადგილდებიან და უწევთ კალიასკით.